ტრიბუნა. საბუთები წარმოგიდგენთ? საბუთები წარმოგიდგენთ. კი ბატონო. კი ბატონო, აგე რა, გადავიღოთ ყველაფერი. მომეციათ. ესე მე მთხოვ კანონს, თქვენ არიცავთ. კანონს, კანონს ჩვენ ვიცავთ და თქვენ დაიცავთ, მაგრამ მე ღვედზე ხომ აჩერე? მომისმინე მე ღვედი არ მიკეთია, მე მაჩერებ რომ ვარღვევ კანონს, მაგრამ თქვენ რატო არ გიკეთეთ? ვერ გავიგე. თქვენ რატო არ გიკეთეთ? მე მომეცხინე პატრონსემულო, ეს არის ოპერატორი. გამიშოვობა ვინ მოგხვდა მაგის უფლება? არ მო, არ გაქვს. არ გაქვს უფლება თქვენ? აა, გაქვს უფლება? ესე იგი, თქვენ შეგიძლიათ. მომისმინე, მე რატო მაჯარი? რატო გადა ღვედი გამარჯვების გამო? თქვენ გზა? მომისმინე, ჩემი გადაადგილება, ხო? მომისმინე, თქვენ გზა? ჩემი სიცოცხლე გზა? დამოწერე ლაპარაკი არ მოწმობ. რაშა არსეინდა? ჩემი სიცოცხლის უსაფრთხოება, ხო იქ? კი ბატონო, თქვენ რატო არიცავთ? თქვენი სიცოცხლის უსაფრთხოება. მომისმინე, მე ყოველ წამდაუწუ გადმოდიო და დაგვეძერ რეაგირება. აა, ახლა არ გინდათ რა ეგ ლაპარაკი? ახლა პოლიტიკურად გელაპარაკები და გეუბნები. პოლიტიკოსი ვარ, კანონები ვიცი. მომისმინე, კანონები თუ იცით, ისინი რო ხარ კანონის დამცველი? კი ბატონო, თქვენ თხოვთ მიუთითებთ კანონს. მოკალაკეს? კი ბატონო. იგივე უნდა გააკეთოთ თქვენ. კანონი არის ყველასთვის ერთი. ერთი წუთით მასი. თქვენ გზავთ ღვედი რატო უკეთია? რა მნიშვნელობა? იმას უკეთია. იმას უკეთია და თქვენ არ მიკეთია. ბატონო, მე არ მიკეთია, სპეციალურად არ ვიკეთე. რატო არ იკეთე? იმიტომ არ ვიკეთებ, რომ თქვენ არ გიკეთე. ანუ ესე იგი. მომისმინე, ჩვენ არ გიკეთებია. ანუ ესე იგი. ჩვენ გარღვე, კი ბატონო, იმიტომ რომ ხუთები წარმოადგენენ პატრონსემულო რა. ხო. რა კი ბატონო? და შესაბამისად, ღვედის გარგამყენების გამო დაჯარიმდებით 40 ლარი. ხო და თქვენც უნდა დაგაჯარიმდეთ. იმიტომ რომ დაგაჯარიმდეთ. რა თქმა უნდა, მოვითხო რომ დაჯარიმდეთ. კი ბატონო, აუცილებლად და არა, კი შესაბამისად. რა თქმა უნდა. კანონს რო თხო, კიდე გეუბნები და აღნიშნავ. კანონს რო. მაჩო, კანონს რო. ხო, მოკალაკეს. კი ბატონო. მოკალაკეს. მაგრამ ხო უნდა დაიცვა თქვენ თვითონაც კანონი. კი ბატონო. აი ეგარი. თქვენ ესე იგი რას მეუბნები, იცი? არა, მე არ მაინტერესებს კანონის დაცვა და შენ დაიცვა. რა? მე ასე არ არის? დაიცა ერთ წუთი მე ვთქვი ეგა? კანონი არ მაინტერესებს. არ მაინტერესებს, არ გიკეთია ღვედი და მე მაჯარი ვარ. ღვედის გამო. რატო მე არის? რატო მიყვირი? ასე ვლაპარაკობ, არ გიყვირი ვარ, ასე ვლაპარაკობ. ყვირი ხარ, ძმაო. ყვირი ხარ. ხმადაბლა შე. მაგლა ვლაპარაკობ რა, ხმადაბლა. მაშინ მე რო ვილაპარაკო, მეტყვი რა, ხმამაგლა. ხო, ყვირი ხარ, ხარ. აი ხა. ხო ყვირი. იმიტომ გეუნები და გიხსნი. დასაც მეუნები. მე მიხსნი, სწორად და მის სწორად გიხსნი. კანონს როდესაც მთხოვ მე რო დავიცვა, თქვენ თვითონაც უნდა აღასრულოთ კანონს. მეტონ ვარ. ესე იგი, მე მაჯარი მე ღვედის დაუკეთებლობის გამო და თქვენ არ გიკეთიათ. ესე იგი, რა გამოდის? მე მაჯარი მე და თქვენ არა. ესე თქვენ უფლება გაქვთ და მე არ მაქვს ესე უფლება. მომისმინე ამაკანა. ეს არის ოპერატორი მაგ. ვინ მოხსა, ვინ უფლება? ვინ? აი და მაგ ღვედი უნდა მეტონ. კანონი არის ყველასთვის ერთი. თქვენთვისაც და ჩემთვისაც. თქვენ თუ იცავთ ჩემ საფრთხეებას, თქვენ ხო იცავთ? კი ბატონო. თქვენ უსაფრთხეებას ატო არ იცავთ? ბატონო, კარგი ერთი წუთი და დასმანდი. გაფრთხილებული რა, თქვენ უსაფრთხოებას რატო არ იცავთ? ჩემსაც რო იცავ. მაღაზია გელაპარაკე. რა შესაძაც ვიცავ? რატო არ გიკეთია ღვედი? არ არის საჭირო და არ არის საჭირო. თქვენ უსაფრთხოება არ არის სიცოცხლე? კი ბატონო, მაგათი მადლობელი ვარ, მადლობელი ვარ. აბა მაშინ რატო? მე ოპერატორი მაგარი. უფლება არის. გამიშოვობა ოპერატორი, რა შეიძლება ავარიაში მოხდე? მერთმა დაიფარო. ხო შეიძლება. კი ბატონო. არის, ესე შეიძლება. როგორც მე იმე, მომისმინე, უნდა იმოძრავო ისე, რომ ესეთი რაღაც არ მოგივიდეს. რა მნიშვნელობა? გამიშოვობა. გამიშოვობა, ღვედი, ღვედი არის ღვედი, შენთვისაც კარი საჭიროა და ჩემთვისაც. შესაბამისად, დაგაჯარიმებ. შესაბამისად დამაჯარიმებ, გასაგებია, მაგრამ. შესაბამისად, თქვენ შეგვიძლია მოგიწოდეთ, რომ თქვენს გამოსვლა გავიარეთ. შესაბამისად შეგვიძლია გასაჩოროთ, ამის გამოლობა ჩემი გამოწერილი ფიტარი. მე არა, მე არ გედავები, რომ კანონს არ ვარღვევ. მე ვარღვევ კანონს, მაგრამ მე მოგიწოდებ თქვენ. ან იმას მეუნევით. თქვენ გაიგეთ ღვედი. ლაშა არსენიძე, ბატონო ლაშა, წეგან გითხარით რომ თქვენ გზავს უკეთია და თქვენ არ და მე არ გიკეთებ, კი ბატონო. აი აი ესე რომ გაგეჩერებია, შენ რომ გაგეჩერებია და მიმეთითებია. მიმეთითებია რომ აი ესე გააკეთოთ, იმიტომ რომ მე რომ მიწევ ჯარიმას ღვედის გაუკეთებლობის გამო, გაიკეთოთ თქვენს. მე მთხოვ კანონის აღსრულებას და თქვენ არ აღსრულებ და ეხა ვერ გავიგე. არ აღსრულებ. არ აღსრულებ, იმიტომ არ იკეთია ღვედი. ესე ღვედი თუ ნავიარო. უნდა იარო. ხო რაღაცა მოხდეს ისეთი რაღაცა ღვედი არა არა უნდა რა არაფერი არ უნდა მოხდეს მოიხსნე ჩვეულებრივად ღვედს ა ესე იგი ღვედი სიცოცხლის უსაფრთხოებას თუ ჩემზე ესე იგი ატარებ და იცავ თქვენი სიცოცხლე არაფერი არ არის ჩვენი სიცოცხლე და იგივე თქვენი მაშინ უნდა გაიკეთო ხო და მომისმინე როცა თქვენ მძავრი გვერდზე გიძლია ღვედი უკეთია ჩემი უფლება არის მე ღვედს გავიკეთე თუ არა თქვენ მეუნებით ერთ წუთი ბატონო ლაჩა თქვენ მეუნებით რომ მე არ გავიკეთე ხო მითხარ? ეს ჩემი უფლება გავიკეთებ. არ გავიკეთებ და არც მინდა. ესე არ არ თქვენ არ გავიკეთოთ, ხო? მე არ ვიკეთებ. ეს არის ოპერატიული კანონი გაძლევს მაგის საშუალებას. აი, ამ ნიშნულებას კანონი მაგას თუ არა. კანონი გაძლევს მაგის საშუალებას, ხო ღვედი არ გაიკეთო? როგორ არ აქვს ნიშნულება? არა, ნიშნულება.
კანონს არ აქვს მნიშვნელობა? კანონს აქვს მე. აბა გეუბნები, კანონი გაძლევთ ამის საშუალებას, თუ გვედი არ გეკეთო თქვენ? თქვენ იმაში პოლემიკაში არ შევიდეთ. რატო კაცო პოლიტიკოსი ვარ გეკითხები? კანონი გაძლევთ მაგის საშუალებას? ბატონო ლაშა, მამაგვარ უსაუბრო ცოტა. ჯოშუაშია, მე კანონს ვლაპარაკობ, კანონს მე დაჯარილი 40 არის, გამოგე 5 გულა, ღვედის არ გამოყენებოდე და თქვენ შეგიძლიათ, თუ ჩვენ მე არ ვაზ რატომ უნდა გავასაჩვენ ჩვენ ზემოდგომი ორგანოები? არ ვასაჩვენებ, კაცო, მე ვარამეზე გელაპარაკები. მე სამსახურეობრივი მანქანაზე მე არ მეკუთვნის ღვედის. კანონი გაძლევთ ამის უფლებას. უარი გვაძლევთ და დააცათ. ბატონო, გაძლევთ ამის ამის. კარგი ძანდებოდი ბატონო ლაშა. ესე იგი მე მომხო კანონი და თქვენ არ დაიცვა. ტელეფონი საუბრის უფლება გააქვთ? ტელეფონი საუბრის მოძრაობის დროს. ტელეფონი საუბრის დროს. სადამო? გააქვთ უფლება რომ ოდესაც გადაადგილდეთ მოძრაობს გააქვთ? გააჩინე რა შემთხვევაში? გამოიყენო? გააჩინე რა შემთხვევაში? არა, მიშოვება, ნებისმიერ შემთხვევაში. როცა რა დავალება? არა, დავალებას როცა ღებულო. ავარია რომ მოახდინო მაშინ და რა ეტაპო ვინმე? არ მო, ამაზე არ მოახდინო. არ გავაჩერებ, ბატონო. არ გიჯა, დაფიქსირებული ხარ? ბატონო, გადავწერ შეთავაზ სამსახურში. ბატონო. კანონს როდესაც კიდე ერთხელ ვამბობ, ხო, სხვას უნდა აღასრულო თქვენ. ისე აქ თქვენ ვიცით. რა ვიცი? პოლიტიკოსი მზადდებით, ჩვენთან უნდა მოსულიყავთ. ამდენ კამას და აქ უჩაში ამდენ შეიძლება შეგეძლოთ მოსულიყავთ და სასასია, მე კანონს ვითხოვ. კანონის მოითხოვეთ, მაგრამ კანონს ვითხოვ ზუსტად. მე შემიძლია, ნახე, შემიძლია, ნახე, აი გარი ზუსტად აქ. შემეძო მეთქვა, გამიშვი და რამდენჯერ შეიძლება გამიშვიე და მეთქვი რომ ბატონ მიბზადი, მაგრამ მე არ მომბობ მაგას. მე არ მინდა მოსახლეობა იჩაგრებოდეს. იმიტომ რომ თქვენ თხოვ სხვას კანონის დაცვა და თქვენ უნდა არიცო. თქვენ სისტემა ასეთი, არა განა თქვენ გეგავეთ. თქვენ უნდა მოგთხოვოს, მე მდგო. ბატონო, სახელმწიფო უნდა თქვენი ბრალი არ არის. გამიჯერე. ქვენი ზავი ქვენ არ გაბრალებთ. ზავი თუ თქვენ სპეციალურად არ იკეთებთ, მაგას ეს უკვე თქვენი პრობლემაა. ყველა განაგზანდებოდა. ყველა კანონის დაცვა ქვეყანა არ გაზანდებოდა. მოთხოვნადია ჩაოება როგორც მოქალაქე ისე ისე პოლიციამ დაიცვას კანონი. კანონი არის ყველასთვის ერთი. მორჩა. არჩეული ვერ და ეთქობათ ამ ბოლომდე. მე ვერ ვარ. კი ბატონო ვერ ვარ. გაერკვიეთ ხო. კი ბატონო ვერ ვარ. კი ბატონო. აი